მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რას ფიქრობს თქვენი ბედი? სად არის გაჩერებული ის? როდის მოვა თქვენთან? აბა ვნახოთ. რატომ აგვიანებს თქვენი ბედი? რატომ ხართ ამდენ ხანს მარტო? რა არის ამისი მიზეზი? თქვენ თუ არიცით, შეიძლება ოშოძენ ტაროს ქონდეს ეს ინფორმაცია თქვენთვის. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ აბა. რატომ არ მოდის ბედი თქვენთან? სად არის გაჩერებული ის? რა აბრკოლებს თქვენს ბედს? რა აბრკოლებს? პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი. მოახდინეთ კონცენტრირება დასტაზე. პირველი ვარიანტისთვის. რატომ არ მოდის ბედი თქვენთან? სად არის ის გაჩერებული? რა აბრკოლებს? რა აფერხებს? ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ოშოძენ ტარო? როგორ ხედავთ ეხლა თქვენ? თქვენ ხედავთ მარტოს და თქვენი სულის ტკივილი ჩანს სწორედ აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით. თქვენი სინანული, რომ არაერთი არასწორი ნაბიჯი გადაგიდგამთ ცხოვრებაში და აი ამ ნაბიჯებს თქვენთვის ბევრი სულიერი ტკივილი მოუნიჭებია. აი ნახეთ. და არა მარტო სულიერი ტკივილი, რომელიც ფიზიკურ სხეულამდეც კი დასულა. ანუ რა მაქვს მხედველობაში? ნევროზი. აი ეს. ენდოკრინული სისტემის მუშლა. ნერვიულობა პირდაპირ მოქმედებს ენდოკრინულ სისტემაზე. ეს დაიმახსოვრეთ ჩემო ბატონებო და ქალბატონებო. და განსაკუთრებით მაშინ მოქმედებს ენდოკრინულ სისტემაზე და ჰორმონებზე, როცა აი ეს ფიქრები უკავშირდება თქვენს მეორე ნახევრებს, თქვენს პირად ცხოვრებას. აქ თქვენი მარტოობა ჩანს, აი ნახეთ. თქვენი მარტოობა. თქვენ ელოდებით ბედს. მოვა ბედი. მოვა, აუცილებლად მოვა. ეს ისეთი არგანია, რომ მოვა. შემდეგ. მოდით ნახოთ ახლა თქვენი ბედი. სად არის? როგორ არის? რა მდგომარეობაშია? თქვენი საბედო, ანუ ხო? ხვდებით ხო? მეორე ნახევარზეა საუბარი. თქვენი ბედი შენელებულია. შენელებულია, ჩემო კარგო, აი ნახეთ. ძალიან შენელებულია ბედის შემოსვლა თქვენს ცხოვრებაში და აფერხებს რა? აფერხებს არასწორი ფიქრები, ქვეცნობიერი დაბინძურებული, ძალიან ისეთი უარყოფითი ნეგატიური აზრებით და აგრეთვე იცით რა, რომ დიდხანს აი მიდრეკილება გაქვთ თქვენ რაღაც აი დეპრესიული მდგომარეობისკენ, ფიქრისკენ, ფიქრი აი სინანულისკენ. რამდენ ხანს შეიძლება რომ ადამიანმა დაყოს მაგალითად აი ამ ემოციებში, ამ სევდაში, ამ ფიქრებში? ხო უნდა გამოხვიდეთ ახლა ამ მდგომარეობიდან, ხო? გასაცრთავებელია თქვენი გონება, თქვენი ქვეცნობიერი, აუცილებლად. აი ეს ყველაფერი აფრკოლებს და აბინძურებს იმ ენერგეტიკულ არხს, ხელს უწყობს რაღაც პოზიტივის შემოსვლას. აი ეს ნეგატიური თქვენი აზრები უშლის ხელს ყველანაირი ახალი პოზიტივის და ახალი ბედნიერების შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში. თქვენ ტირი ხართ რას? თქვენ ტირი ხართ წარსულს და წარსულიდან გამომდინარე ეხლანდელ თქვენს მდგომარეობას. ხო ესეა? და ესე იგი, ხო უნდა მორჩეთ ახლა ამ გლოვას, ხო? დაამთავრეთ და იყურეთ წინ.
იყურეთ წინ უფრო კარგი ნათელი მომავლისთვის და მომავალს ვინ ქმნის? მე ნამდვილად არ ვქმნი. არც ტარო. ამ მომავალს ქვნით ჩვენ თვითონ. ანუ თქვენ თვითონ უნდა შექმნათ ეს თქვენი მომავალი, თქვენი გონებით, თქვენი ქვეცნობიერით, თქვენი სურვილებით. ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ისევ ჩვენ თვითონ. თუ ჩავრჩებით წარსულში და თუ ჩავრჩებით ამ ვაი ვიშის ძახილში და ამ საკუთარი თავის გამოგლოვებაში, მაშინ რა გამოდის? ყველანაირი გზა ჩაიკეტება, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ეს, ხო? ყველანაირი გზა ჩაიკეტება და მერე არ დააბრალოთ სხვას და არ დააბრალოთ ჯადოებს, რომ აი ვიღაცამ ჯადო გაგიკეთათ და ასე და ასე შემდეგ. არა ბატონო, პრობლემა არის თქვენში. თქვენში. მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი სიკეთე, მეტი ღიმილი, მეტი ღიმილი. სამივე ერთმანეთზე მიყოლებით, ეს სამივე არგანი არის დამძიმებული ადამიანის აი მაჩვენებელი, დამძიმებული, ნელი, დუნე, შენერებული ცხოვრებით. აბსოლუტურად ჩაძირული თავის ფიქრებში, აბსოლუტურად ჩაძირული თავის სევდაში. და აქედან გამომდინარე, რაღა გასაკვირია, რომ თქვენ გაქვთ ფიზიკური რაღაც პრობლემებიც, ნერვული და ფიზიკური. პირდაპირ გულის ენერგეტიკული არხის პრობლემა. გაუფრთხილდით ჩემო კარგო საკუთარ თავს, გაუფრთხილდით. ეხლა მინდა მე შევეკითხო. და ამაში უკვე დამეხმარება ლენორმანის დასტა. რა პერიოდში გამოჩნდება თქვენი მეორე ნახევარი თქვენ ცხოვრებაში? თქვენი ბედი, ასე ვთქვათ, ბედი. აბა ვნახოთ, მიახლოვებითი პერიოდი მაიც, რომ ვთქვათ აი ესე. მიახლოვებითი პერიოდი. 9 პერიოდი. 9 გვირა, 9 დღე. Ну 9 წელი, ну ძალიან შორია, ხო? რაღაც 9 კვირა. აი ასეთნაირად. და რაც შეეხება სეზონს, სეზონი ერთი წამით. სეზონი, ნახოთ აბა. 9 პერიოდი, 9 დღე, 9 კვირა. 9 კვირა. აი ნახეთ. პირდაპირ ამოვიდა პარტნიორული ურთიერთობა. რაღაც აი ესეთნაირად გაზაფხულზე. გაზაფხულზე, ესე გრამდინი? რამე თვე უწევს? 9 კვირა, 9 9 კვირა რამდენი გამოდის ეს? აი სადღაც აი ესე გაზაფხულისთვის. გაზაფხულისთვის, როცა აი რაღაც მეტაფორულად აი ეს ინფორმაცია გვაწვდის, როცა დაწყვილების პერიოდია ბუნებაში. გესმით? და ესე იგი, აქედან გამომდინარე მე ინფორმაციას ვიღებ აი ამ ტაროდან, ლენორმანიდან, რომ თქვენთან, ხო, თქვენთან ბედი მოვა სადღაც აი ესე გაზაფხულისთვის. გაზაფხულისთვის. მაგრამ მანამდე თქვენ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ აი ეს რომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ სევდიდან, ამ ნევროზულობიდან, ამ დეპრესიიდან, ამ გლოვიდან და ამ ფიქრებიდან. გესმით? გაიღიმეთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აი ეს თქვენი ხასიათის შეცვლა და თქვენი აი ამ პოზიციის შეცვლა, ასე ვთქვათ, ამ გლოვით და აი ამ დეპრესიის შემდეგ, რომ გადახვიდეთ პოზიტიურ მდგომარეობაში. აბა ვნახოთ, რამდენად მნიშვნელოვანია, რას მოგიტანთ აი ეს თქვენი განწყობის შეცვლა. რას მოგიტანთ? აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ? აი შეხედეთ, რას მოგიტანთ. აქაც გამოჩნდა დაწყვილება. ხვდებით, ხო? როგორ გველაპარაკება ტარო. ხო, ხვდებით? აი ჩემო კარგო. ასე რომ გაითვალისწინეთ თქვენ ტარო გირჩევთ, გესაუბრებათ, გელაპარაკებათ, რომ გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა დეპრესიული მდგომარეობიდან, ამ სულისა და ხორცის ტკივილიდან,
სხორცი რატო დავამატე, იმიტომ რომ სულიერი ტკივილიდან თქვენ გადადის უკვე ეს ტკივილები, სულიერი ტკივილები თქვენს ფიზიკურ სხეულზე. Და სანამ დაავადებულ ხართ, შემოკარგო, ამიტომ დაეხსენით ამ თქვენს, რო იყვენ აი ამ ძიმე ემოციებს, გესმით? Უფრო აჩქარდით, უფრო ტონუსში მოდით, უფრო გახალისტით, მეტი გაიღიმეთ, მეტი იცინეთ, გამხიარულდით და ჯერ გაზაფხულზე ელოდეთ ბედის შემოსვლას. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, რატომ მიგვიანებს ბედი? რა აფკოლებს მას? სად არის თქვენი ბედი? რა აფკოლებს მას? აბა ვნახოთ. რა აფკოლებს მას? ვნახოთ. მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს თქვენს ბედს? აბა ორაკული, ოშოძენ ტარო, როგორ ხედავს? როგორ ხედავს? აქაც ამოხვედით მარტო თქვენ, მარტო სული და თქვენი ოცნებები. თქვენთანაც არის პერსპექტივა, რომ დაწყილდეთ. თქვენთანაც არის პერსპექტივა, რომ გაბედნიერდეთ. მაგრამ რაც შეეხება თქვენს ცხოვრებას, აი აქ არის ტრანსფორმაცია. თქვენ გადიხართ რაღაცა ტრანსფორმაციის პერიოდს, როცა რაღაცა ტკივილიანი წარსული რჩება, ტკივილიანი წარსული რჩება წარსულში. აქაც თითქმის იგივე ინფორმაცია მეორდება, რაც წინა ვარიანტში. თქვენ ხართ აბსოლუტურად აპათიაში. აი არ აღარ გინდათ ცხოვრება, რაღაც ისეთი მდგომარეობა. ხართ აგრეთვე სტრესში, ერთგვარი რაღაცა სულიერი სტრესი გაქვთ მიღებული. აბა ვნახოთ თქვენი ბედი. თქვენი ბედი როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს ბედს? თქვენს ბედს როგორ ხედავს? აი ასე ხედავს, შემოკარგო მშვენივრად, კარგად. ის გიახლოვდებათ, მოდის თქვენთან გადასარევია, გადასარევი. თქვენ შემოკარგო, აი ხლა ვინც მე მიყურებთ, ხო? ვინც მე მიყურებთ. აი თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება ახლა ეს. აი ნახეთ, თქვენი ბედი. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი იქნება ეს? გიახლოვდებათ თქვენი ბედი, სერიოზული ძალიან, ბედნიერების მომტანი. და ეს იქნება, იცით რა? ეს ბედნიერება იქნება აი საწინდარი, აი იმ გამოსვლის, იმ სიბნელიდან გამოსვლისთვის აუცილებელი პირობა, რა სიბნელიდანაც თქვენ გამოხვალთ, გესმით? აი ამ ჩაგეტილობიდან, ამ სულიერი ჩაგეტილობიდან, სულიერი დათრგუნულობიდან თქვენ გამოგიყვანთ აი ეს ბედი. და დაოჯახება. დაოჯახება შემოკარგო, ნაყოფიერება. ნაყოფიერება ჩანს აქ. მოდით ახლა შევეკითხოთ ლენორმანს, როდის მოხდება ეს? თუ არა, ჯერ შევეკითხოთ რა აფკოლებს თქვენს ბედს, რა აფკოლებს. Ну, პრინციპში უკვე გავიგეთ, რაც აფკოლებს თქვენი ემოციები. აბა ვნახოთ რა აფკოლებს თქვენს ბედს. აქაც ამოდის სევდა. თქვენი სევდა აფკოლებს, აი. თქვენი სევდა, მაგრამ ისეთი ძლიერი არა, როგორც წინა ვარიანტში იყო. აქ თქვენ თავს იკავებთ, დრგუნავთ აი ამ თქვენს სევდას, გესმით? აცნობიერებთ, რომ ამდენი სევდა უბრალოდ არ შეიძლება. თქვენ აგრძელებთ გზას. პატიობთ თქვენს თავს, პატიობთ რა მაქვს შეხედულობაში ხლა. უცოდველი და ესეთი არავინ არა ვართ ჩვენ, ვისაც შეცდომა არ დაგვიშვია ცხოვრებაში, ხო? ადამიანები ვართ ჩვენ, რობოტები არა ვართ, რობოტსაც კი ეშლება. და ესე იგი, თქვენს თავს პატიობთ და აგრძელებთ ცხოვრებაში ჩვეულებრივად ძალიან კარგად. მოდით ახლა ვნახოთ. Ну ეს გარკვეულწილად აი ეს რაღაცა პატარა ემოციები აფკოლებს. მოდით ვნახოთ ახლა თქვენთან მიმართებაში, როდის უნდა ელოდოთ ბედის შემოსვლას. აბა ვნახოთ. როდის უნდა ელოდოთ ბედის შემოსვლას? პერიოდი მაინტერესებს, სეზონი მაინტერესებს და მიახლოებითი რიცხვი მაინტერესებს. პერიოდი. Ну, რაღაცა 6 პერიოდი ამოვიდა, 6 6 წელი, 6 თვე, 6 კვირა, 6 6 6. Да, аба ვნახოთ უფრო სეზონი ვნახოთ, აბა სეზონი.
სეზონი. სეზონი სადღაც უფრო სიცივის სეზონია, ცივი სეზონი. ცივი. სავარაუდოდ უფრო 6 კვირა უნდა იყოს, ჩემი ვარაუდით. სავარაუდოდ. საერთოდ ზოგადად არ მიყვარს ხოლმე ლენორმანზე და საერთოდ ტაროზე აი ამ პერიოდების პროგნოზირება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არ ემთხვევა. მაგრამ მაინც რა ვიცი, მაინც გითხარით. ხო, აი ასეთი ინფორმაცია წამოვიდა, ესე იგი ოშოძენ ტაროდან მეორე ვარიანტში. ჩემო კარგო, აი ნახეთ, აი ესეთი აი ბედნიერება გელოდებათ თქვენ. მინდა გაჩვენოთ. დაოჯახების კარტი. დაოჯახების, ბედნიერების და კმაყოფილების კარტი. და მოდით აქვე შევეკითხოთ, მე თქვენ ალბათ დაგაინტერესდებათ, რომ ესე იგი, ბედნიერება კი ბატონო, ბედი ჩანს. და რამდენად პერსპექტიულია აი აქ ოჯახის შექმნა, დაოჯახება ასე ვთქვათ. ნაყოფიერების კარტი ამოვიდა. ნახოთ აბა. ნაყოფიერების კარტი ამოვიდა, ჩემო კარგო. და მიზნის მიღწევაც. ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. ასე დამგვარად მივედით ბოლომდე, გავედით ბოლომდე, ასე ვთქვათ, და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ მიღებულ ინფორმაციაში. დალაიქეთ ვიდეოს ქვემოთ და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ესეთი საჯარო გაშლები. ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიდეოს ქვემოთაც წერია ეს ყველაფერი და ეს აპლიკაციები, სადაც შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, მომწეროთ. უფრო მეტ ინფორმაციას მიიღებთ პირადად გასაუბრების დროს. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.